Gadit, 14 decembrie, Tbilisis dit sa concerto darbeshi Liza Bagrationis concerti gaimerta, ase mgonia, ase kvam sa concerto programas, romelshit Nik Arachvali da simfoniuri orkestris tsevrebi monatsileobden, aseve specialuri stumari Italiidan, akordeonisti Mario Stefano Pietro Darki, da unda vnakhvat Zuramakharashvili siužeti, romelits daesro concerts da ar gamotova es fantastiuri shesatsleba. Vnakhvat. Პირველად ცნობიერებაში ლიზა მახსოვს ერთ-ერთ ღონისძიებაზე მოწვეული იყო თუ მუშაობდა თუ ჩართული იყო და მომიჯდა ინსტრუმენტთან და რასაც ვუკრავდი ამყვა სიმღერით და ესე ჩვენ უცებ იმპროვიზირებულად რაღაც შევასრულოთ. Მას შემდეგ 25 წელი გავიდა. ნაცნობობა კარგ მეგობრობაში გადაიზარდა. დროთა განმავლობაში მეგობრობა უფრო გაღრმავდა და დაღვინდა. საკმაოდ დიდხნიანი პაუზის შემდეგ დღეს სცენაზე ისევ ერთად დგანან. ნიკოლო ტრაჭველი ლიზა ბაგრატიონის მეორე სოლო კონცერტის მუსიკალური ხელმძღვანელი, საორკესტრო ვერსიების ავტორი და მუსიკალური ხაზის დირიჟორია. მის მონაცემებში ხმასთან, სმენასთან, ტემპთან, მუსიკალობასთან ერთად ეს ადაპტაციის ძალიან დიდი უნარია და მე ძალიან ხელს მიწყობს, იმიტომ რომ მე თვითონ ძალიან ხშირად ვცვლი რაღაცას და ამ ცვლილებაში თუ ვერ მომყვება მომღერალი, ძალიან მიჭირს თანამშრომლობა. ლიზას შემთხვევაში დიდი კომფორტი მაქვს. Roațlii șemde, cartul scenează, cartul msvenelta și s-a hotărât Liza Bagrationi gansa cu trebula de mza de boda. Tumța concerti s-a helis și ce visa zbeuri a rupi cria. Orisit uzgan șemt car meore solo concerti s-a taurs asexnis. Șemtu s-a treba asemgonia. Იცვლება აზრი დროთა განმავლობაში ყველა ფერზე, იცვლება სოფხედველობა, იცვლება პრიორიტეტები, იცვლება შეგრძნებები, განწყობები და ამიტომ ის მუსიკალური ასე ვთქვათ კოლექცია, რომელიც ავარჩიეთ ამ კონცერტისთვის თითქოს არ არის ლოგიკურად ერთმანეთში გადაბმული, მაგრამ მე ასე მგონია, რომ ეს სიმღერები არის ის, რაც მე უნდა ვიმღერო. კონცერტისთვის მზადება რამდენიმე განსაკუთრებულ პუნქტსა და ეტაპს მოიცავდა. სპეციალურად ამ დღისთვის დაიწერა და სცენაზე აჟღერდა მუსიკალური პრემიერები. გია ყანჩელის ორი მელოდია ერთ ნომერში გაერთიანდა. სპეციალურად შერჩეული რეპერტუარი გაორკესტრდა და მუსიკალური ფორმა მიეცა. 18 სიმღერიდან 5 ინგლისურ, ესპანურ, ფრანგულ, პორტუგალიურ და იტალიურ ენებზე გაჟღერდა. Თბილისში დიდი ხანი იყო ლიზას არ ჰქონია კონცერტი, მიუხედავად იმისა, რომ ბალტიის პირეთში, უკრაინაში, სხვადასხვა ქვეყნებში ჰქონდა კონცერტები ნიკასთან, მეც მონაწილეობდი. თითქოს ეს გაგრძელება იმ კონცერტების, რაღაცა ესეთ ლოგიკური დასასრული თბილისში, აი იმ ფორმით. ასე მგონია, ლიზა ბაგრატიონის მეორე სოლო კონცერტი ქართულ-იტალიური ღვინის კომპანია ბადაგონმა წარმოადგინა. Სწორედ ამიტომ სიმბოლური შეიძლება ვუწოდოთ ქართველი მომღერლისა და სპეციალური სტუმრის სტატუსით მოწვეული იტალიელი სახელგანთქმული აკორდეონისტის მარიო სტეფანო პიეტრო დარკის შემოქმედების შესაბამისად. Formica big opportunity. შესაძლებლობა მომეცა, რომ მემუშავა ლიზასთან და მის არაჩვეულებრივ გუნდთან ერთად. მას ძალიან ლამაზი ბუნებრივი ხმა აქვს. მუსიკაც არაჩვეულებრივია. ნიკოლო ტრაჭველის ხელმძღვანელობით პროგრამა ძალიან სრულყოფილია, შესანიშნავია. სიტყვები ბგერებად გადაიქცა. ბგერებით შექმნილი მუსიკალური იმპროვიზაციებით საკუთარი სიყვარული მსმენელამდე მიიტანა. 8 წლის შემდეგ მეორე სოლო კონცერტით ლიზა ბაგრატიონმა მის სიმღერას მონატრებულ მსმენელს კიდევ ერთხელ უთხრა, რომ მე ასე მგონია, რომ ადამიანი სიხარულისთვის, სიყვარულისთვის და ბედნიერებისთვის არის მოსული ამ ქვეყნად.